მოგესალმებით. ჭიათურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს შეგროვებას გახსნეს ვაცხარი. 23 დეპუტატი პარასულირებაში შეერთებული. მოგახსენებთ ის პირველი საკითხი ჭიათურის მუნიციპალიტეტის 2015 ბიუჯეტის განსაზღვრის შესახებ. ჭიათურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2015 წლის 23 დეკემბრის ფორმულირებული დადგენილებას შეგროვებას შეყარეს. მეორე ჭიათურის მუნიციპალიტეტის 2015 ადგილობრივი შესყიდვების გეგმის დამტკიცება, მესამე ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგეობითებს საქართველოში ჯერასაკუთრებულ სამინისტროს საჯარო სამართლის იურიდიული პირისთვის ტრამვაის ცირკულაციის მარშრუტის საადministratorების მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული მოძრავი ქონების უსასრულო თხოვების ფორმით გადაცემის თავად თანხმობის მიცემის შესახებ ჭიათურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 15 თებერვლის მეოცე განკარგულების ნომერ 1 განაყოფიდან მოძრავი ქონების ამოღება. თუ ხარ თანხმობის შესახებ აუგულის საკითხების დასრულებას. პირველი საკითხი. ბატონი რომაულაძე მოგახსენოს. ცვლილება შედის გასული წლის 23 დეკემბრის 45 დადგენილებაში. ცვლილება განპირობებული არის შემოსრულებით ბიუჯეტში. ძირითადი შემოსრულობა არის 1,492,534 ლარი. ეს არის თავების განკარგულებით საავტომობილო გზების რეაბილიტაციის მიმართულებით. არის 20,000 ლარი წიაღით სარგებლობის მოსაკრებიდან შემოსული და 69,550 ლარი არის პროცენტი ბანკიდან. ჯამში ეს თანხა არის 1,592,086 ლარი. ამ 1,592,086 ლარის ბიუჯეტი დღეისათვის საბოლოო ციფრი იქნება 15,592,368 ლარი. ეს 1,592,086 ლარი ნაწილდება შემდეგნაირად. მუნიციპალიტეტის გამგეობაზე მიდის 18,100 ლარი. აქედან 200 ლარი არის შემოსასვლელ კიბეზე პანდუსის მოწყობა. 1000 ლარი არის სასამართლო გადაწყვეტილების უზრუნველყოფისათვის და არაფინანსური აქტივების და არის 12,900 ლარი, აქედან 900 ლარი ფოტოაპარატის შეძენაზე მიდის 12,000 ლარი ტერიტორიული ორგანოების, სოფლებში სახურავების, შეკეთებითი სამუშაოების, საპროექტო სამუშაოების. გასაფრთხილებლად და მომსახურებაში მიდის 4,000 ლარი, ასოციაციის საწევროა ეს თანხა. გზაზე როგორც ვითხართ ეკონომიკური საქმიანობისათვის მიდის 1,530,636 ლარი. გზების რეაბილიტაციაზე არის 1,522,826 ლარი და საპროექტო სამუშაოებზე 30,300 ლარი. რეაბილიტაცია გზების სამი მიმართულებით ნაწილდება ეს თანხა არის განიხეიცის მიმართულებაზე ძირითადი თანხა არის შემოვლითი გზა თელძის გავლით პირველ სკოლამდე ჯარბელის ხიდიდან და დამატებით 150,000 ზოდი დაწესების მიმართულებაზე. საგზაო ნიშნების დამონტაჟების მუხლში მიდის 500 ლარი, აქედან 100 ლარი საგზაო ნიშნების დამზადებაზეა, 300 ლარი სოფელ მერეგვინჯაების შემოერთებელ ბონდის აღდგენაზეა და 100 ლარი არის აზბეგის ქუჩაზე საკვების დემონტაჟის პროექტირებები ეს ძირითადად არის სამუშაო თანხა. მილსადენის დემონტაჟია 5,900 ლარი, ეს მილსადენი როგორც მოგვახსენოს ყოფილა გასადენის მაგისტრალი რაჭის მიმართულებით მიმავალი ადრე არსებული. საფდენი კედლების საპროექტო სამუშაოებზე მიდის 1,400 ლარი. საბინაო კომუნალური მიმართულებით ნაწილდება 3,900 ლარი, ესეც პრაქტიკულად არის ყველა საპროექტო სამუშაოებზე მიმართული თანხები. არის 1000 ლარი წყალმომარაგება ითხვიში ახალგასახლების უბანში, ნავარზეთის სევის უბანში. არის მუნიციპალიტეტის ამხანაგობის განვითარების გაშეწყობაზე 2,500 ლარი, აქედან 1000 ლარი ლიფტების აღდგენაზე და 1,500 ლარი ფასადების აღდგენის პროექტირებაზე. მწვანე-ნარგავების განაშენიანება სკვერების მოვლა-პატრონებაზე მიდის 400 ლარი. აქ არის აღნიშნული სკვერები, პატარ-პატარა სკვერები, მისამართებია მინიშნები. დასვენება კულტურა და რელიგია 17,200 ლარია. აქაც საპროექტო სამუშაოებია ძირითადად
1000 ლარი პირველ სამუსიკო სკოლაზე, 1000 ლარი მეორე სამუსიკო სკოლაზე და 200 ლარი მოედნის აღდგენაზე ნაგუშში, ესეც 3 არის საპროექტო სამუშაოები და მხოლოდ არ არის აქ სამუშაოები გათვალისწინებული ჯერჯერობით. კურსზე მიდის 15000 ლარი, ეს არის აპარატურის შეძენა. ალბათ საკრავი აპარატური ინსტრუმენტი. განათლებაზე მიდის 11000 ლარი, ესეც არის სულ პროექტირება, პირველი, მეორე და მეხუთე ბაღები ქალაქში და თაბაგრებში. ბაღის ესეც რეაბილიტაციის პროექტირებაზე მიდის 4 ბაღი. ეს არის სულის თანხა, რაც განაწილებული არის ბუხრებში გადატანები, მცირდება სასამართლო გადაწყვეტილების აღსრულების ფონდში 20000 ლარი, მუნიციპალიტეტის საკრებულოს არაფინანსურ აქტივებში 900 ლარი და მუნიციპალიტეტის საკრებულოს ტრანსპორტის ტექნიკური ექსპლუატაციის მოვლა შენახვის მუხში 33000 ლარი და იგივე თანხები, იგივე მიმართულებით ინაცვლის მუხში მუნიციპალიტეტის გამგეობაში ეს 20000 ლარი ისევ სასამართლო გადაწყვეტილებებზე ნაწილდება, მუნიციპალიტეტის საკრებულოში 900 ლარი ოფისის ხარჯში გადადის და ის 33000 ლარი სახელმწიფო ფონდში შედის, რომელიც იყო გათვლილი ადრე თანამდებობის პირების უფლებამოსილების ხარჯებში, ის აღარ არის იქ საჭირო, გადადის სახელმწიფო ფონდში საკრებულოში. ეს არის სულ გაცვლილებაც იყო შემოსული გამგეობიდან. გაიარა პირველი შემთხვევა იყო, რომ გაიარა ბიუჯეტმა ყველა კომისია აბსოლუტურად არის დადებითი დასკვნები, ბოლოს იყო საფინანსო კომისიაში განხილული, იქაც დადებითი დასკვნა, ბიურო გაიარა და დღეს წინაშე პროექტი. ერთი შეკითხვა მომეკრებოდა, სოფელგანში გაზის გაყვანილობის დემონტაჟი. ეს გაზი ჩვენი ბალანსია, ჩვენი არის? კი, გადმოგვეცა. აჰა და მისგან გადმოგვეცა. ეკონომიკის და რატო აუცილებელი დემონტაჟი გაკეთება? როცა პერსპექტივაში იმას მოიხსნა, რომ გავიყვანო. დაზიანებულია ემონტაჟი. გამოსული იქნება ეს პრობლემა ეს არის ჯვარი რა, რაჭაზე მიმავალი ხაზი იყო, რაჭაზე მიმავალი. რაჭაზე მაგრამ სოფელში მაინც დარჩებოდა გაზი. ნორმალურად ჩვენ ფარჯავ დაახლოებით 7000 ლარს დემონტაჟი. ალბათ მე გავაკეთებ მილების რეალიზაცია. და ბარემ რო ისე როგორც არის გავალი ისე რეალიზაცია და ფული აღარ დავხარდე. და ეს ფული ბაგებში ორ ბაქს რო ფარჯარა გავუკეთოთ იმ 7000 ლარი ხო არ ეთქვა. ის კაფე როგორც ბატონი გიო გაგანადავს ეს იყო გაკეთებული ხარდაღებმა დემონტაჟში იდება მაგრამ დაახლოებით არის 500 მეტრი გრძივი მილის 300-იანი და გადაიყვანო კოეფიციენტი ლითონების კონსტრუქციის განაწილების ერთი გრძივი მეტრი რაც ლითონები დაახლოებით 50 ლარების 40 იმის სისქეზე იქნება დამოკიდებული არის 3-იანი, 4-იანი, 5-იანი დიამეტრის სისქის და იმის მიხედვით იქნება დაახლოებით მინიმუმ 25000 ლარის მოგება და 6000 ლარი ის იმის ქულისთვის გაწევა 5000 და 25000 ეს მილები ალბათ და იმაზე დააკეთებ სიტუელმა დემონტაჟი. იაფად გაიგინება. ბატონია გაქცეს ის არის. დემონტაჟი გააკეთებ ბატონია ძალიან დიდი შრომა ადრე როცა კეთილ-მარგანეცი იყო კეთილ-მარგანეცი აკეთებდა აკეთით რომ უნდა წასულიყო გაზის მიმართულება განის ორნომის დასახლებაზეა საუბარი 500 მეტრამდე გრძივი მეტრია ეს იყო სახელმწიფო ამ შემთხვევაში სამკითხებად ამას კიდევ თუ დაგჭირდეს ვერ მოახმარო გაზის აღდგენას ძალიან დიდი შრომა გაზია მუნიციპალიტეტმა იმისთვის რომ სახელმწიფოზე აეღო ეს 300-იანი მილი საკუთრებაში და გადმოეცა მუნიციპალურ საკუთრებაში. როიდან საჩუქარიდან. არის მაგი მოსახლეობაზე გადადის, კერძო დასახლებაზე, მოსახლეობის თხოვნა იყო რომ მოცილებული იყო ზაბორებია, დანგრეული საფრთხეებია, მაგლა გადადის მიწისქვეშ და ამიტომ არის 500 გრძივ მეტრამდე. ჩვენ როდესაც დემონტაჟებს საუბრობთ,
კომისიამ შეისწავლა ეს საკითხი და არის აუცილებელი მისი დემონტაჟი და იქნება მუნიციპალურ საკუთრებად. დავასაწყობებ, რაში დაგჭირდება საჭიროებებზე რომ გამოიყენოს მუნიციპალიტეტი. მეზობლებს აწუხებს და ობებს აწუხებს. არა, იქ რაში უნდა გამოიყენოს? იქ რომ იყოს რაში უნდა გამოიყენო ჰაერში. ის რომ ფულს რომ ხარჯავ მის დემონტაჟში და მე უნდა გავყიდოთ მე ხუთი არა უნდა გავყიდოთ. არა, აწირით, არ გავყიდოთ. როცა ეს მასალა სადღაც მინიმალურ 30,000 ლარამდე ღირს ფიზიკურადაც რო გჭირდებოდეს ვერ ნახავდა აბლოს შეიძლება აუქციოს რომ გამოაცხადებ დემონტაჟზე 3,000 და 4,000 ლარა ეს ხართავით არის 5,700 ლარი ეგ მესმის მაგრამ მილების მერე რას უშვებ რას უზავ და როგორც მიიღო გადაწყვეტილებას გვექნება მუნიციპალიტეტი და გამოიყენებს საჭიროების სამებს სადაც დაგჭირდება არ გინდით ეს არა რა გასწი რო გაგიდო მეთქი საერთოდ რო გაგიდო ეს მეორე თემაა რო გამოსვამილებ მაშინ გამოვაჩერეთ და თავი დემონტაჟი ვადი შესაძლებელი იქნებოდა როცა მე მეკნები ვადი შესაძლებელი იქნებოდა საერთოდ არ მოეცა რომ განისმევა არ ყოფილიყო სახელმწიფოს ქონებოდა თვითონ და თვითონ მოულდა და წაიღებდა როგორც ტროლეიბუსები რომ გაუფთა და აჭრეს და გაკიდეს შეიძლება ასე ექნა ამიტომ ჩვენ დიდი ძალისხმევით წამოვიღეთ მუნიციპალურ საკუთრებაში. ეხლა შემდეგ როგორ ჩავხდით საჭიროდ რომ დავასაწყობდეთ და დემონტაჟი გავაკეთებ, გამოვიყენეთ. არის საჩუქარი. არა, გასაგებია მე ეს შეკითხვა. ჩვენ ეს წამოვიდეთ და ვაკეთებ დემონტაჟს, მაგრამ ის სოფელი იმილებისგან გაზელოდებოდა 300-იანი რუბალი ეს მიდიოდა ზემდეს გაზის იმის კი არ არის საუბარი. ეს ამარგამელი გაზის მილები რომ მიდიოდა განში ის არ არის 300-იანი ანუ გაზის მილები რომ მიდიოდა განზე იქავია? ბატონო მის დემონტაჟს არ ვაკეთებ რომელიც განში მიდიოდა. არა, იმაზე არ არის. არის მილები რჩება ადგილზე. ეს ამილებს იმასთან არ შეხება არა 300-იან მილზები საუბარი. ისინი არიან ადგილზე რომელთაც შემიძლია მიდიოდა. არ ვიცი ახლა მაგიტებს კომპანიის უნავკით. ხო, როცა ეგ მეცადინება მე დავუჭერე. კი ბატონო. ასაკი ბანკის შეკითხვები რა განიხილეთ იმასულევაზე ეს თანხა არის წინათ მოსული თანხა იყო პროექტირებისთვის პროექტი გამზადებული ახლა მოვიდა ეს ნაციონალური დაგეგმილი 750,000 იმასულევაზე შენებლობები გამოცხადდა ტენდერი შეიძლება არ იმატება ეს არის მოსული განკარგულები მოვიდა 10,000 რამდენი იმას არის ინფრასტრუქტურაში არის ზომა რამდენზე იწება ეს 750,000 და პროექტის გამზადებული და ყველაფერი. განის მიმართულებაზე არ ყოფილა საუბარი, ჯერ არის ზოლა განი კი არ არის. ზოდი დაკვეთის მიმართულებაზე იქ არის შეთანხმება და იმის თანხა ჩამოვიდა ახლა ჭინობრივად მონაწილეობისთვის. ხრეიტის მიმართულება ჯერ არ არის. კომისიაში გამიხილეთ ჩვენ ეს ბიუჯეტის განსაკუთრებით ინფრასტრუქტურის კუთხით რაც იყო ნამდვილად შემოვიდა ჩვენს კომისიაში და ხარდაჭერილი იქნა ეს პროექტები და რა თქმა უნდა კარგია რაც კეთება და ამის წინააღმდეგ ნამდვილად არავინ არ არის უჯობესი იქნება უბრალოდ რომ შემოსულიყო თერად ბიუჯეტი ამაზე ვიგაპარაკეთ და ვიჯერეთ ნაწილობრივ მივახციეთ ეს თვით რომ მოხდა განხილვა ჩვენს კომისიაზე შესაბამის იმ სამუშაოების მიხედვით რომელიც ეხებოდა ინფრასტრუქტურას მაგრამ თლიანად ბიუჯეტი შემოსულიყო უკეთესი იყო ამაზე რაც შეიძლება და მე გვაქვს ყველა მეც აბსოლუტურად ყველაზე არა, წარმოგიდგენთ პროექტზე მაგალითად, რომელიც კომისიაზე თორე, იმაზე მოხდა, არ არის მაგ პრობლემა, ნაწილობრივ ნამდვილად ეს ჩვენ გამიხილეთ და ხარეს დაუჭირეთ ამ პროექტებს, მაგრამ რაც შეეხება მთლიანად ბიუჯეტის განსაზღვრის ხარდაჭერისგან ამერიკაზე თავშევიდა, იმიტომ რომ ჩვენ გუშინ წინ, ალბათ 2 დღის წინ, ქონდა კომისიაზე განხილვა აიტები შემავალი ის რომელსაც საფინანსებს მუნიციპალიტეტი მთლიანად აფინანსებს ჩვენს დაფინანსებით ხდება აიბები და სიპების ბიუჯეტი გაინტერესებს მათ შესახებ ინფორმაციები და ალბათ უახლოეს მომავალში გვექნება მისი განხილვა ძირითადად კითხვებს იწვევს შრომის ანაზღაურების ხარჯების კუთხით ის ხარჯების ნაწილი ჩვენს მიერ დაფინანსებულ აიბებში ესეც მაგალითად კეთილმოწყობის გასუფთავების საფეხურში 60%-ია დაახლოებით შრომის ანაზღაურების ხარჯები. და უბრალოდ გქონდა ჩვენ შეკითხვები კომისიაზე, ალბათ უახლოეს მომავალში მოხდება დეტალურად ამის განხილვა და სხვა აიპებშიდაც
ცირებში და მე პროცენტულ მაშინებსაც მოენოდება ზოგიერთ არა ხო მაინტერესებს 97%. არა იყო რაღაც მუსიკოს სკოლაში მაგალითად. მაგრამ მეორე სამუსიკოს სკოლაში გასაგებია მაგ სკოლაში გასაგებია აქ დასუფთავება დასუფთავება და კეთილმოწყობის აიტომიტო მოუყვანო იქ არის რაღაც შეკითხვები ქონდა ჩვენ კომისიას უბრალოდ ვერ გადახვდეთ გუშეწინ იმის გამო რომ დეტალური ინფორმაცია არ ქონდა წარმოუდგენელი და უახლოეს მომავალში წარმოგვიდგენს ალბათ და იმის შემდეგ შეიძლება დასკვნების გავაკეთოთ რატო ხდება ეს ამიტომისგან სამშობლოა ბიუჯეტის ხალხი 75%-ია თეატრში მაგალითად. ეს თეატრი და გასაგებია მაგრამ ჩვენ დასუფთავების საკი მოუზეა და ვაფშე გითხოვია. ანუ მაშინ ხო დავახერხე. ეს ადამიანს თანახო რამდენი საქმეში შეიძლება ხარს უჭირო წარმოგვიდგენთ პროექტს გარდა იმ ნაწილისა, სადაც გაზების მილები დემონტაჟი. აქ შენიშვნა შეიძლება. იმას ვერ ვეთანხმებ, იმიტომ რომ მე ვიცი ომის მოსახლეობის აზრი იქ მოხდება ძალიან ცუდი ფაქტი და ამიტომ მე ვერ მივიღებ ვინარის თანახმად წარმოგვიდგენს არ. ძინაამდეგი ვინ არის? გადავდება შემდეგ საკითხს. მეორე საკითხი ეს გამომდინარეა პირველი საკითხიდან და შესაძლოა მასში შევიდა ის ცვლილება რაც ასართული არის ბიუჯეტის ცვლილების სახით. კითხვა არ არის შესაძლოა დაპირობებული არის შესაძლებელი ცვლილება ბიუჯეტის ცვლილებიდან გამომდინარე. თქვა გამიხდეთ ხო? არის იგივე საკითხია. ასაგება იგივე საკითხია მაშინ ის არის თანახმად 4-5 დავადასტურებ. გადავდება შემდეგ საკითხს. ის ქონება რომელიც გადავეცით 2015 წელს დიაგნოზირებას ნომერ მოწეგან გადაგებაში შევიდეს ცვლილებები მოვიდა ტელეფონთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს წარმოგვიდგენია პროდუქტის მარკეტ შესაბამისი აქტები რომელიც აღნიშნულ ტელეფონები არის უაღრესი ჩამოვიწერა და თხოვეს რომ ამ მუსიკიდან ამოგვიღო ორი Nokia's previous telephone HTC this telephone inside to be regulated to follow the Commission of the Law დაკენები არის მაგაში თუ სამი ოთხი წელი ლოგო ყველა ტელეფონი ჩამოწერა საკუთრებაში აღარ არის აღარ ფუნქციონირებს ახლა შეკითხვები არ გაქვს თოთებაში თუ ხარ გერმანულ სკოლაზე განიხილებოდა ბიუჯეტის ცვლილებები მიმდინარე წლის მე პირადად მთლიანი ბიუჯეტის ხალხათელისგან თავი შევიკავე, თუმცა რაღაც ნაწილში ვეთანხმებოდი ინფრასტრუქტურის პროექტების განხორციელებას, რაც ძალიან კარგია და ჩვენ ქალაქს ნამდვილად წაადგება, მაგრამ რაც შეეხება ჩემს დამოკიდებულებას ხარი არ დაუჭირე იმის გამო, რომ ერთ-ერთი აქედან საკითხი იყო აიპები, სიპები, რომლებიც ფინანსდებიან ადგილობრივი ბიუჯეტით, გვაინტერესებდა ხარჯვითი ნაწილები, განსაკუთრებით შრომის ანაზღაურების კუთხით, როგორც სესიაზე აღვნიშნე, არის აიპები, სადაც შრომის ანაზღაურების ხარჯები ცილდება 60%-ს მთლიანი დაფინანსებიდან. ამ დეტალებს განვიხილავთ უახლოეს მომავალში კომისიებზე და დასკვნებს ალბათ იმის შემდეგ გავაკეთებ. დღეს გაიმართა ჭიათურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს რიგარეშე სხდომა. სხდომა ძირითადად მიეძღვნა საბიუჯეტო ცვლილებებს. ამ საბიუჯეტო ცვლილებებით ჭიათურის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი უკვე გასცდა 15 მილიონ ლარს. სესიაზე გამოტანილი იყო საკითხი, რითაც 1,5 მილიონი ლარი დაემატა გზებისარეაბილიტაციო სამუშაოებს. კერძოდ, ეს არის რგანი-ხრეითის მიმართულებით, ასევე ჯარბელის ხიდიდან თხელის ქუჩის გავლით და პირველ საშუალო სკოლამდე შემოვლითი გზის ასფალტით მოწყობის სამუშაოები. ასევე დაგეგმილი არის სოფლის პროგრამის ფარგლებში განსახორციელებელი ღონისძიებების დაფინანსებას, როგორც მოგეხსენებათ, სოფლებში ჩატარდა სოფლის კრებები, შესაბამისად შედგა სოფლის კრებების ოქმები, სადაც მითითებულია
აი სამუშაოები, რაც სოფელმა ჩათვალა საჭიროდ სოფლის პროგრამის ფარგლებში განსახორციელებელი თანხიდან და უახლოეს პერიოდში ეს თანხებიც აისახება ბიუჯეტში და დაიწყება სოფლის პროგრამით გათვალისწინებული სამუშაოების დაწყება. დღევანდელ ბიუჯეტის განხილვისას, სესიაზე განხილვისას იყო აზრთა სხვადასხვაობა, რამოდენიმე დეპუტატმა გამოთქვა თავის შენიშვნები, მოსაზრებები და მხარი არ დაუჭირა ბიუჯეტს ესენი გახდნენ ოპოზიციის წარმომადგენლები, ეს მისაღებია, რამდენადაც აზრთა სხვადასხვაობა, რა თქმა უნდა, ყოველთვის იქნება საკრებულოზე, საბიუჯეტო ცვლილებების განხილვისაც და ასევე ნებისმიერი სხვა საკითხის განხილვისაც. მთავარი არის სტომონჩაია კონსტრუქციული ხასიათი ქონა ამ შენიშვნებს ამ საუბარს და დარწმუნებული ვარ ამ ფორმატშიც ყოველთვის გაგრძელდება მუშაობა საკრებულოში. შედარების სისტემის მოწვევა განპირობებული იქნა ძირითადად ბიუჯეტის ცვლილების შეტანით. ეს მოხდა მთავრობის განკარგულებით საკმაოდ სერიოზული თანხა ჩამოერიცხა თითქმის 1,5 მილიონი გზების რეაბილიტაციისთვის კიდე შემოსულობების ზრდა იყო მოსაკრებლის გაზრდა და დაახლოებით საბოლოო ჯამში ჩვენი ბიუჯეტი უკვე 15,600,000-მდე გაიზარდა. მიმართულებით ჩემი აზრით სწორად იქნა განსაზღვრული, თითქმის არ დარჩენილა სფერო რომ არ შეეხებოდა. ძირითადად თანხა მაინც მიდის გზების რეაბილიტაციისათვის. საბავშვო ბაღების პროექტირებაზე 11,000 ლარამდე დაიხაჯა და ვფიქრობ ეს საკმაოდ სერიოზული თანხა მოიცავს 4 ბაღს, მათ შორის ერთ-ერთი სოფელ თაბაგრების შეშედაც საერთოდ არ არის ბაღი და იქ ვფიქრობ რომ შენობა მონახულია და ალბათ მოკლე დროში თაბაგრები მიიღებს ბაღს, რომელიც ეკადრება სოფელს. ამის გარდა თითქმის არ დარჩენილა განათლება, კულტურა, სპორტი, აი განსაკუთრებით მინდა შევეხო სამუსიკო სკოლის და მის ფასადების პროექტირებაზე ელაპარაკე, აი განამაზებაზე მომხდარებაში და ვფიქრობ რომ მიმართულების რა იქნა აღებული და შერჩეული. დავაწავიდა ძირითადად სოფერგანში მილების დემონტაჟზე ელაპარაკე, ფასადენის მილებია, მე ვერ გეტყვით მისი ფუნქციური მდგომარეობა, ვფიქრობ რომ სრული გადაწყვეტილება მიიღო მუნიციპალიტეტმა, ის არ არსებული საქმე ტყილა, აზიანებს რაღაცას და ალბათ სწორი მიმართულება იქნება მადაც მოძიებული, ალბათ გამოვიყენებ ძირითადად წყლების მიცადენების რეაბილიტაციისათვის მაგ მილებსაც.